და გვიან პარალელურად გვიან ხამით საპროტესტო აქცია დაიწყო გრდანის მერვე საპყრობილესთანაც უფლებადამცველები და არასამთავრობო ორგანიზაციები გრდანის ციხეში პატიმრების წამების ფაქტებს აპროტესტებდნენ. პროტესტი სოციალურ ქსელებში სპონტანურად მას შემდეგ დაიდგმა, რაც გრდანის ციხეში პატიმრის ცემის ამსახველი ვიდეო მასალა გავრცელდა. ყველაფერი ვიცით, რაც მოხდა, კადრები ნაჩვენებია, ამიტომ მე რასაც ადრე ვამბობდი და მე მგონი არა ახალს არაფერს არ ვამბობ, ვითხოვ ხათუნა კალმახელის გადაყენებას, იმიტომ რომ თუ სტრუქტურაში რომელსაც მე ხელმძღვანელობ რაღაცა ბუჩდება, ცხადია რომ მე ვარ დამნაშავე. ამას ღზენია ნამდვილად, მე არ ვიცი რა უწოდო ამ ყველაფერს. მე ახალგაზრდა კაცი ვარ და გული მткиვა, ორი პატარა ბიჭი მეზდება. გარწმუნებული ვიყავი და ვიცოდი თუ რაოდენ ცუდ პირობებში ცხოვრობდა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა, რა მდგომარეობა იყო ციხეებში და შემთხვევითი არ არის ის, რომ ჩვენი ქვეყანა პირველ ადგილზეა პატიმრების რაოდენობით და საპატიმროებში სიკვდილიანობით. აუცილებლად ყველა ის ადამიანი უნდა დაისაჯოს სააკაშვილის ხელმძღვანელობით, იმიტომ ეს არ არის მარტო ციხის უფროსის ან ბადრაგის დანაშაული, ეს არის რეჟიმი, რომელიც შექმნა სააკაშვილმა და მისმა კრიმინალურმა მოძალადე ხელისუფლებამ და ამ ადამიანებმა. ამ კადრების გავრცელების შემდეგ ნორმალურ ქვეყნებში და მე ჯერ კიდევ უნდა მსჯეროდეს, რომ ნორმალური და საღიაზრი შემორჩა ნაციონალურ მოძრაობას, ხათუნა კალმახელიძე უნდა გადადგეს. მან თავის საშელახსულები დეპარტამენტთან ერთად პასუხი უნდა აგოს ამ დანაშაულზე კანონის მთელი სიმკაცრი. თუ ამას არ გააკეთებს მომდევნო 10 დღეში ეს ხელისუფლება, ამას გავაკეთებთ ჩვენ. ხელისუფლების ცვლილებისთანავე მკაცრად დაიჯება საშელახსულების ყოფილი და ამჟამინდელი ყველა თანამშრომელი, ვისაც ერთხელ მაინც ხელი აღუმართავს პატიმარზე.